მოგესალმებით, ორი საათია, ეხლა უკვე რადიო საათის დროა, სტუდიაში და მიკროფონთან მშობას იწყებს ჟურნალისტი თეა სიჩინავა, დღეს პარასკევია, ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს უშუალოდ თემაზე, რომელზედაც ჩვენი სტუმარი არის ამ შემთხვევაში კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრი ირაკლი მოსაშვილი, მე მინდა მივესალმა მას და ალბათ უკვე საზოგადოებისთვის ცნობილია, რაზე უნდა ვისაუბროთ ამ შემთხვევაში სტუდიაში, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, დღეს 4 საათზე მაესტროს თანამშრომლების გეგმავთ აქციას მართავთ ნუცუბიძის პირველ მიკრორაიონში პირველ კორპუსთან პოლიციის შენობის წინ იმისთვის რომ მოხდეს ჩვენი თანამშრომლების უფლებების დაცვა, მაესტროს თანამშრომლების უფლებების, ჟურნალისტების თანამშრომლების უფლებების დაცვა და მოგვეცეს საშუალება სრულფასოვნად ვიმაუწყებლოთ. დავბრუნდით ჩვენს თემას, ირაკლი, ძალიან ბევრი განცხადება გაკეთდა აკვირდებით, მარეგულირებელი კომისია აკვირდება თუ როგორ მიმდინარეობს მოვლენები, ჩვენ მოვისმინეთ კიდევ ერთხელ დღესაც მარეგულირებელი კომისიის განცხადება სიხშირესთან დაკავშირებით, მაგრამ მიუხედავად ამისა სურათი არის ესეთი. ეროსი კიწმარიშვილი დღესაც პრესკონფერენციაზე, აწყობს პრესკონფერენციის შინაარს ცოტა მოგვიანებით გავაცნობ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, მაგრამ ის აცხადებს, რომ ზუსტად იანვრის ბოლოს ის აღადგენს მაუწყებლობას, იმიტომ რომ მას აქვს ყველანაირი სამართლებრივი ბერკეტი. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ განგვიმარტეთ ის სიხშირე, რომლითაც ახლა ჩვენ მაუწყებლობთ და რომლითაც ჩვენ ვერ გავდივართ სატელიტზე, ვის საკუთრებაშია, აქვს თუ არა რაიმე სახის უფლება ნებართვა ეროსი კიწმარიშვილს, რომ მოახდინოს ამ სიხშირეზე მაუწყებლობა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. სიტუაცია არ არის ნამდვილად ადვილი. პირდაპირ ერთ შეხედვით მარტივია, მაგრამ მეორე მხრივ ნამდვილად არ არის ადვილი. მოდი განმარტოთ თავიდან. მაყურებელმაც და მსმენელმაც რო იცოდეს, თქვენ ეს იცით, თქვენმა ხელმძღვანელობამ ეს იცის, მაესტროს სიხშირე როგორც ასეთი არ აქვს. მაესტროს აქვს ლიცენზია, საერთო მაუწყებლობის ლიცენზია, რითაც ის ახორციელებს საკაბელო მაუწყებლობას, ანუ ქმნის პროდუქტს და აწვდის საკაბელო მაუწყებლებს, ტრანზიტორებს, რომელიც თბილისში და საქართველოშიც ბევრია, ხელშეკრულების საფუძველზე და იმ ხელშეკრულების მიხედვით ის სიგნალი და ის პროდუქტი, რასაც ქმნის შეპეს სტუდია მაესტრო, გადის ეთერში. ამის ეს ლიცენზია, ანუ ლიცენზიის მოდიფიცირება საერთო მაუწყებლობაზე, როგორც გახსოვთ, იყო 2008 წელს სხვადასხვა დებატების მაშინ აქციებიც იყო თემა, ბოლოს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მაესტროს უნდა ქონოდა საერთო ლიცენზია და იმ ლიცენზიით მაუწყებლობს მაესტრო. შემდგომში 2009 წლის გაზაფხულზე შემოიტანა მაესტრომ წერილი კომისიაში და ითხოვა თანამგზავრზე გასვლა. 2 ივლისს თუ კარგად მახსოვს, კომისიამ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა, მას შემდეგ მაესტრო თანამგზავრზეც გავიდა. ნებისმიერ შემთხვევაში ის ლიცენზია, რაც მიანიჭა კომისიამ, ეკუთვნის შეპეს სტუდია მაესტროს და არავითარ შემთხვევაში არ ეკუთვნის რუსთავის მედიის მართვის კომპანიას და ბატონ ეროსის, თუ არ ვიცი, დირექტორიც სხვა პიროვნებას ამცხოვრად არ ვიცი სახელმწიფო. დიახ. აქედან გამომდინარე, მათ მაუწყებლობის ლიცენზია არ აქვთ. ბატონ ეროსის არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ მან თავის წერილს კომისიაში დაურთო ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა თქვენსა და მას შორის, იმ კომპანიას შორის, არსადარ არის დაწერილი, რომ ლიცენზიაც გადაეცემა მას. ლიცენზიის გადაცემა ესე ადვილად არ ხდება. ამ შემთხვევაში უნდა მომხდარიყო რა ხდება ხოლმე კომისიას ზოგჯერ, ორივე მხარეს უნდა მოეწერა კომისიისთვის, კომისია ამას განიხილავდა, რომ მაგალითად მაესტრო აძლევს თავის ლიცენზიასაც მართვის უფლებით, ანუ ამას ქვია გადაპირება, ეს არის სხვა პროცედურა და გადაეპირებინა მაგალითად მაესტროს რუსთავის მართვის კომპანიისთვის ეს ლიცენზია, რაც ბუნებაში არ მომხდარა. კარგი, მოდი აქ შევჩერდეთ კიდევ ერთხელ განმარტოთ ეს რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ იმ ხელშეკრულებით, რომლითაც თანამშრომლობდა მაესტრო, სტუდია მაესტრო რუსთავის მედიის მართვის კომპანიასთან, ამ ხელშეკრულებაში ჩადებულია რამდენწლიანი მართვის უფლებით გადაცემა მაესტროსი, ეს შეიძლება ეხებოდეს ქონებას, ეს შეიძლება ეხებოდეს აპარატურას, წილებს, არ ვიცი, ბევრს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ლიცენზიას? არა.
იგივე რთობაა კონკრეტულად იმისთვის რომ ლიცენზიაზე ქონდეს პრეტენზია, მართვის პრეტენზია ეროსკიტ მარშალ და როსთავის მედის მართვის კომპანიას, ამისთვის უნდა მომხდარიყო რა? არის ესეთი ცნება სამართლებრივი კომისიაში ლიცენზიის გადაპირება. ანუ მოდის ერთი კომპანია და ამბობს რომ მე ჩემ ლიცენზიას, მაგალითად მე ირაკლი მოსეშულს მაქვს ლიცენზია, არ ვიცი ვადით თუ უვადოთ რაღაც გარკვეული პერიოდი თუ აძლევთ ეს იჭინავას. კომისიაში ეს განიხილება, მოწმდება რეესტრი, სხვა სამართლებრივი დოკუმენტები და შემდეგ თუ არსებობს ხელისშემშლელი პირობა, ამ გადაცემას კომისია ადასტურებს. მსგავსი რამ არც მაესტროს მოუმართავს კომისიისთვის, არც ეროსიტი წმარიშვილს და მსგავსი არაფერი არ მოუმართავს. დოკუმენტი არ არსებობს. არ არსებობს, არც მომართვა არ არსებობს. აქედან გამომდინარე ლიცენზია იმ პირობებით, რა პირობებითაც გაიცა მაესტროზე, ეკუთვნის შეპესე სტუდია მაესტროს. კი ბატონო, როდესაც ეროსიტი წმარიშვილი აცხადებს, რომ ის ის უნდა მართავდეს ახლა ყველაფერს, რაც ხდება მაესტროში, მას აქვს პრეტენზია, რომ მაესტრო, ესე რომ ვთქვათ, მისი მფლობელობაშია, მართვაშია, და თუ კი ის რაღაც მექანიზმებით მაინც მოახერხებს მაუწყებლობის აღდგენას იანვრის ბოლოს, როგორც ის ამას გვიტება, იქნება თუ არა ეს უკანონება და ამას დააფიქსირებს თუ არა მარეგულირებელი კომისია? გეტყვით, კი ბატონო. ყველანი საქართველოში ცხოვრობთ, არსებობს სამართლებრივი ველით, ადამიანური ველით და მორალური ველით, ხო? მოდი შევხედოთ სამართლებრივად. სამართლებრივად მეც ვკითხულობ ინფორმაციებს, რომ ბატონ ეროსის გამოცხადებული აქვს რაღაც კონკურსები, წამყვანების, ოპერატორების, ტექნიკური პერსონალის, IT სპეციალისტების და შემდეგ. მას მართლა შეუძლია შეკრიბოს რაღაც გუნდი, ბუნებრივია საქართველოა და მოინახებიან მსურველები. და თქვათ, შემდგომში შეეცადოს განახორციელოს მაუწყებლობა. რეალურად რა მოხდება? ვინ განახორციელებს მაუწყებლობას? იმისთვის რომ მაუწყებლობა განახორციელდეს, მე კიდევ ერთხელ თავიდან რითიც დავიწყე, სიხშირე მაესტროს არ აქვს. მაესტროს აქვს ლიცენზია, რომელიც ეკუთვნის შეპესე სტუდია მაესტროს. საკაბელოებმა, რომლებმაც უნდა ჩასვან თავიანთ პაკეტში ის სიგნალი, რომელსაც თქვათ ბატონი ეროსი და მისი კომპანია იანვრის ბოლოს შექმნის როგორც პროდუქტს, ვინ უნდა გააფორმოს ამ საკაბელოებთან ხელშეკრულება? ეროსი კიწმარიშვილი, თუ ეროსი კიწმარიშვილი გააფორმებს ესეთ ხელშეკრულებას რომელიმე საკაბელოსთან, არა აქვს მნიშვნელობა რომელთან, დიდთან, პატარასთან თუ ამავდროულად, მოხდება რა? ის საკაბელოც დაარღვევს კანონს, იმიტომ რომ ხელშეკრულებას გაუფორმებს მაუწყებლობის ტრანზიტზე ისეთ ორგანიზაციას, რომელსაც მაუწყებლობის ნებართვა, ანუ ლიცენზია არ გააჩნია, და თავად რუსთავის მართვის მედიის კომპანიას დაარღვევს კანონს, იმიტომ რომ ეს იქნება ულიცენზიო საქმიანობა, რაც ელემენტარულად არის კანონდარღვევა და იჯდება ჯარიმით 5000 ლარამდე. ანუ პრაქტიკულად ხელი ვიღაცამ ხო უნდა მოაწეროს ხელშეკრულებას, აი მაგალითად ჩემს ახალ თქვენ შორის, რომ აი მე ამ პროდუქტს გადლოთ და ჩასვით თქვენ ეთერში, აი თქვენ გაქვთ CNN-ი ეთერში, ქართული არხები, უცხოური არხები და ჩასვით ეს არხიც თქვენ პაკეტში. ფიზიკურად ვინ უნდა მოაწეროს ხელი? თუ ეროსი კიწმარიშვილი მოაწერს, ან რუსთავის მართვის მედიის კომპანია, ეს იქნება კანონდარღვევა საკაბელოს მხრიდანაც და ბატონი ეროსის მხრიდანაც. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ინფორმაციები ირაკლი გუშინას და დღესაც მივიღეთ ეს ინფორმაცია, რომ საკაბელოებს მიუვიდათ ეროსი კიწმარიშვილის მხრიდან, ან უფრო სწორად რუსთავის მედიის მართვის კომპანიის დაფუძნების მხრიდან წერილი, რომ საკაბელოებმა გათიშონ მაესტრო, ამოიღო პაკეტიდან მაესტრო, სადაც ჩვენ ახლა ვსხედავთ და საუბრობთ და რა სიგნალსაც მივაწვით მოსახლეობას, რადგანაც ეს არის უკანონო მაუწყებლობა. იმ შემთხვევაში თუ ესეთი ფაქტი დაფიქსირდა, ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა, მხოლოდ ვიცით, რომ წერილებია დაგზავნილი საკაბელოებში, თუ კი მაინც დაფიქსირდა ასეთი რამ და საკაბელომ ხო პაკეტიდან მაესტრო, ეს რა ფაქტი? ამაზე მოახდენს თუ არა რეაგირებას მარეგულირებელი კომისია? ეს არის სამართლებრივი დავისაკითხი, ამაზე იურისტებმა უნდა იდაონ წმინდა. ადამიანურად ხდება რა? მაშინ გამოდის, რომ რომელიმე საკაბელო, რომელსაც აქვს გაფორმებული ხელშეკრულება მაესტროსთან, ცალმხრივად წყვეტს.
ამ კონტრაქტს და იღებს თავისი პაკეტიდან მაესტროს სიგნალს. კი ბატონო, წყვეც, ეს შეიძლება მათი პირადი შეხედულებიდან გამომდინარე, მაგრამ მე ვამბობ, ერესი კი წმარშვილის თხოვნის საფუძველზე თუ აქვს მათ უფლება ამოიღონ. რა თქმა უნდა, არა. ამაზეა საუბარი, ანუ კონკრეტულად. ასე ნებისმიერ თქვენთან ვინც ამ ოთახშია, შეუძლია რომელიმე საკაბელოს მიწეროს და თქვათ ამოიღოს ნებისმიერი სხვა არის, ხო? საქართველოს სამწუხაროდ არ არსებობს კანონი, რომელიც ავალდებულებს კაბელის ტრანზიტორს, რომ აუცილებლად ჩასვას პაკეტში ყველა ის არხი, რომელიც საქართველოში არსებობს. ანუ რაღაც იყო თავის დროზე, თუ გახსოვთ დავა თქვენსა და თქვა ციგნა შორის. სამართლებრივად ამაში სამწუხაროდ კომისია ვერ წარმოდგა, იმიტომ რომ ესეთი საკანონმდებლო ნორმა არ არსებობს. ამ შემთხვევაში მოხდება კანონ დარღვევა ელემენტარულად და თუ იქნება შემდგომში კიდევ მოთხოვნა ვისი სახელით აწერს აი იმ წერილს, ვინ აწერს ხელს, რუსთავის მედიის კომპანია, ხო თქვენ რა ახსენეთ? მას არ აქვს მაუწყებლობის ლიცენზია, მას არ აქვს ლიცენზიის განკარგვის ნებართვა, აქედან გამომდინარე ის არ არის ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უფლებამოსილი პირი მოსთხოვოს საკაბელოებს თავისი პაკეტიდან ამოიღოს ესა თუ ის არხი. თუ ხო, გისმენთ. არა, დაასრულეთ და მე კითხვა მაქვს შემდეგ, იმიტომ რომ ისევ ამ თემას უკავშირდება, თუ კი მაინც გამოაშკარავდა, რომ ჩვენ ვიცით ეს მხოლოდ ადმოცემის დონეზე, ანუ ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებენ საკაბელოს მფლობელები, მათი ხელმძღვანელები ამაზე, მაგრამ გვაქვს უცხო ინფორმაცია, რომ ეს წერილები მათ აქვთ ერესკი წყვარიშვილის მხრიდან მიღებული. თუ კი მაინც დაფიქსირდა მსგავსი შემთხვევა, მარეგული შეუძლია თუ არა რაიმე ბერკეტი გამოიყენოს იმისთვის, რომ ეს უკანონობა აღკვეთოს, ან მიუთითოს, ან გაფრთხილება, ან განცხადება, არ ვიცი, არსებობს ესეთი რეგულირების მექანიზმი ქვეყანაში? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამწუხაროდ ეს კომისიის პირდაპირ რეგულირებას სცილდება. თუ მოხდა ხელშეკრულების სამხრივად მოშლა რომელიმე საკაბელო ოპერატორის მხრიდან, ეს არის წმინდა სამართლებრივი დავა, რომელიც ალბათ უნდა გაირჩეს სასამართლოს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ იქნება წერილი იმის თაობაზე, თან კიდევ ერთი საინტერესო მომენტი, რაზეც მინდოდა მესაუბრა, აი ამ ხნის პერიოდში, რაც ბოლო ერთი თვეა მოვლენები ვითარდება, საქართველო ყველაგან გამორჩეულია ყველაფრით და ესეთი პრეცედენტი მსოფლიოში არ არსებობს, რომ ერთი მაესტრო ერთი ადგილიდან მაუწყებლობს მეორედან რაღაც მუქარები შენის გათიშე მეამას გავთიშე, ცოტა არანორმალური მოვლენა. მაუწყებლობის ლიცენზია რას ნიშნავს? მოდი ორი სიტყვით ვიცი. ლიცენზია ნიშნავს ნებართვას, რომ აი ამ ჯგუფს, ამ შემთხვევაში შეპეს სტუდია მაესტროს, აქვს ნებართვა იმაზე, რომ შექმნას ესეთი პროდუქტი საინფორმაციო გადაცემების სახით. უხეში პარალელი რო გავავლოთ მაყურებლისთვის, ვიღაცა მაიღო ნებართვა, რომ მას შეუძლია გამოაცხოს პური. საერთო ლიცენზია ნიშნავს, რომ მას შეუძლია ყველანაირი პური გამოაცხოს და არა მარტო თეთრი პური. ანუ ეს ნიშნავს, რომ საინფორმაციო გადაცემებით შედის ამ პაკეტში. ეს ლიცენზია ნიშნავს, რომ თან სიხშირეს არ ფლობს მაესტრო. მაესტროს აქვს საკაბელო მაუწყებლობის ლიცენზია. აქედან გამომდინარე, მაესტროს რამდენის ტექნიკური საშუალებაც აქვს, იმდენი არხი შეუძლია გაუშვას ეთერში, თუ ხელშეკრულებას გაუფორმებს რომელიმე საკაბელო ოპერატორს და ის იმას ჩასვავს ეთერში. ელემენტარული მაგალითი მოგიტანთ, არსებობს კომპანია GMG, ყველა ძალიან კარგად იცის, რომელსაც აქვს ერთი ლიცენზია და ამ ერთი ლიცენზიით უშვებს 7 სხვადასხვა არხს. აქედან გამომდინარე, მაესტროს აქვს სრული უფლება, თუ ამის ტექნიკური საშუალება იარსებებს და თუ გაუფორმებს რომელიმე საკაბელოს ხელშეკრულებას, გაუშვას 1 2 3 4 და ასე შემდეგ. ხო, ამის გასაგებია უფლება აქვს. აქვს სტუდია მაესტროს, არა მაგისტრის. ვიღაცამ ხონდა მოაწერეს ხელი. ხელშეკრულებაზე ხელის მოწერის ნებართვა კომისიის გადაწყვეტილებით აქვს მხოლოდ ჩეპესეს სტუდია მაესტროს. თუ ბატონ ეროსის აქვს სურვილი, რომ შექმნას რაიმე ახალი არხი, მას შეუძლია ელემენტარულად დაწეროს წერილი, არ ვიცი, რუსთავის მარტის მედიის კომპანიის თუ ვიღაცის სახელით რო გთხოვთ, მომანიჭოთ ლიცენზია, მერე კომისია ამას განიხილავს და გარკვეულ პერიოდში. კი ბატონო, ანუ იმ როგორც ჩვენ ვიცით, ეროსის წმარიშოს არის გამოცხადებული ერთგვარი კონკურსი სხვადასხვა პოზიციებზე, თუ კი მას ტელევიზიის შექმნა, როგორც მას ის აცხადებს, დაბალანსებული მედია საშუალება უნდა შექმნას და ასეთი მედია საშუალება უნდა არსებობდეს და რომ არ მოხდეს მარგინალიზაცია ჩვენ
გვიწოდებს ამას ბატონიერო სიტყვას კიდევ ერთხელ განაცხადა რომ ნუ იმარ იმარგინალებს თავსო ესეთი ფრაზა გამოიყენა მოკლედ ეს რომ ანუ ხდეს ამისის ეროსი კითხვაში უნდა მიმართოს მარეგულირებელ კომისიას იმისთვის რომ მისცეს მას ახალი ლიცენზია და რა ის ლიცენზია რომელიც ჩვენ მოუწყებლობთ ამ შემთხვევაში კი ბატონო დავაკეთეთ ერთხელ და ამის მაგალითია კიდევ ერთი მაგალითად თქვენი ამჟამინდელი დირექტორი რომელიც რეესში არის რეგისტრირებული ილიაკი კაბიძე მან შექმნა ახალი შპს რამდენიმე თვის უკან 9 სექტემბერს შპს Y-კამ მიიღო მაუწყებლობის ლიცენზია საერთო ზუსტად იგივე პირობებს რაც აქვს მაესტროს და რამდენიმე კვირის წინ შემოიტანა ახალი წერილი ამ ლიცენზიის თანამგზავრული განაცხადების გაშვების უფლებას წინა პარასკევს თუ არ მათყოს მეხსიერება კომისიამ განიხილა ეს საკითხი ხელი შემშლილი პირობები არ არსებობს 23 დეკემბერს კომისია სავარაუდოდ იმ შპს Y-კასაც მიანიჭებს თანამგზავრული მაუწყებლობის ლიცენზიას ასე რომ ამ ხრივ ანუ სამართლებრივად პრობლემა არ არსებობს თუ ბატონ ეროსის აქვს სურვილი რომ შექმნას რაღაც ახალი დამოუკიდებელი მედია საშუალება ваше удло элементарно წერილი შემოიტანოს იმ ვადებში რავადებიც არის კანონით დაწერილი ის თუ არ არის რაღაცა ორგანიზაცია რომელიც რაღაც კანონს არღვევს სხვა კანონს კომისია შეისწავლის და მიანიჭებს კი ბატონო ოღონდ არა მაესტროს სახელი იქნება ეს ბატონმა ეროსი მას გაითვალისწინოს იმიტომ რომ ის საუბრობს იმაზე რომ მას აქვს უფლება მას აქვს საკუთარი შეფასება ფრიფის დავიწყე ლიცენზიას ფლობს შპს სტუდია მაესტრო რომლის წარმომადგენლობითი პირი საჯარო რეესტრით არის ბატონი ილია კიკაბი. გასაგებია, ახლა კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება და მაინტერესებს თქვენი პასუხი ამაზე. სიტუაცია არის ასეთი. მაესტროს აქვს ლიცენზია და ასევე მებართვა სატელიტური თანამგზავრის მეშვეობით იმაუწყებლოს. სატელიტური თანამგზავრის მართვის პუნქტი გასაგებია თქვენთვის და მაყურებლისთვისაც ალბათ, არის იმ შენობაში, რომელშიც ჩვენ ვერ შევდივართ. აქედან გამომდინარე, მე როგორც ვიცი, რამდენიმე დღე, არ ვიცი ხა დღეს რა ხდება, მაგრამ ამ სიხშირეზე ასე რომ ვთქვათ, გადის სხვადასხვა უცხოური არხები. ანუ ის ლიცენზია, რომელიც ეკუთვნის სტუდია მაესტროს, სატელიტური მაუწყებლობის, ამ არხზე ეხლა გადის უცხოური არხები. მაშინ როდესაც ჩვენ მხოლოდ თბილისის მასშტაბით მოუწყებლობთ. აქვს თუ არა მართვის კომპანიას რაიმე სახის სხვა არხი გაუშვას და რამდენად კანონიერი ეს ქმედება, რომელსაც ახლა ეროს კითხვაშიული ახორციელებს სატელიტურ მოუწყებლობასთან დაკავშირებით და გასაუბრობს საკაბელო მოუწყებლობაზე. კი ბატონო. ეს არის ცოტა რთული საკითხი და აგიხსნით რატომ. აქ სამწუხაროდ ცოტა გაურკვეველ პოზიციას იჭერს ის კომპანია, რომელიც ახორციელებს ამის მაუწყებლობას. ეს არის თანამგზავრი თურქსატი, რომელსაც ზუსტად ისე როგორც აქვს ხელშეკრულება გაფორმებული მაესტრო საკაბელოებთან, მაესტროს აქვს ხელშეკრულება გაფორმებული თურქსატთან, სადაც ასევე ჩაწერილია, რომ ლიცენზიის მფლობელი არის შპს სტუდია მაესტრო. ეხლა ცოტა დეტალურად ავხსნი რა გულისხმობ. ნებისმიერ შემთხვევაში თურქსატი, როდესაც გაუფორმებდა ხელშეკრულებას მაესტროს, მოთხოვდა ამის ლიცენზიას. ანუ აქვს თუ არა საერთოდ მაუწყებლობის ლიცენზია მაესტროს. თურქსატი არ ვიცი ეს რა პერიოდით თურქსატზე გადის არა ის სიგნალი, რომლითაც თქვენ მაუწყებლობთ, იქცევა ცოტა არადეკვატურად, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი თქვენი წარმომადგენლების მხრიდან, ანუ მაესტროს მხრიდან მიწერა რამე წერილი და მას წესით უნდა გამოერთო ეს სიგნალი. თავიდან მე რამდენიცაც ვიცოდი, მე სამწუხაროდ არ მაქვს ტექნიკურად საშუალება ვნახო რა გადის თანამგზავრზე. თავიდან რამდენიცაც ვიცოდი, ამ სიგნალს მე ერთი პერიოდი ერთ-ერთი ინტერნეტ საიტიც აპარალელებდა, იქ გადიოდა როიტერის სიგნალი. აეურონიუსი ხან როიტერში გამოდიოდა. შემდეგ როიტერის სიგნალი გაითიშა რამდენიცაც ვიცი. თურქსატმა უნდა გათიშოს ეს სიგნალი და ეს უნდა მოხდეს, არ ვიცი მაესტროს წარმომადგენლებს რა კომუნიკაცია აქვს თურქსატთან. მე ვიცით აქვთ მიმოწერა. ხო, ალბათ უფრო აქტიური ქმედება უნდა განხორციელდეს, იმიტომ რომ არ ვიცი ეჭვმაქ რომ სიტუაციიდან გამომდინარე სხვა მიმართულებით არსებობს. ანუ თურქსატთან სატელიტურ მოუწყებლობასთან დაკავშირებით მარეგულირებელ კომისიას არ შეუძლია რაიმე სახის იცით როგორ არის, უნდა სამართლებრივად არის ძალიან რთული სიტუაცია. აი უხეშად წარმოვიდგინოთ ესეთი მდგომარეობა.
თვითონ თურქეთის ტერიტორიაზე ნებართვა იმას, რომ სიგნალი გაუშვა თანამგზავრზე, არ სჭირდება. ანუ ვიღაცა გააფორმებს ხელშეკრულებას, თუნდაც საქართველოში მცხოვრებ პირი პოლიტიკური დაჯგუფება ან დამოუკიდებელ ჟურნალისტთა ჯგუფი გადავა საქართველოს საზღვრიდან რამდენიმე კილომეტრში, გაუფორმოს ხელშეკრულებას თურქსაძე და მიაწვის სიგნალს. ამ შემთხვევაში კომისია რეალურად ვერ დაარეგულირებს იმას თურქს. მაგრამ პროდუქტები ნაგებს პასუხს, რა გადის იმ სატელიტურმა სიხშირეზე, რა პროდუქტი გადის. შეიძლება რომ რამე ისეთი გადიოდეს, რაც ამ შემთხვევაში არ არის, არ ჩდება ზოგადად ნორმებში. მესმის, გასაგებია. ეს მე არ დავაკონკრეტებდი, ხარ შეიძლება გავიდეს ეთერში. ხო. მესმის, გასაგებია. ძალიან რთული საკითხია. ანალოგიურად არ ვიცი, აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სამართლებრივი საკითხი. პირიქითაც შეიძლება მოხდეს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეხლა სტუდიიდან თანამგზავრზე მაუწყებლოს მაესტროს ლოგოთი, გარკვეული სხვა ჯგუფი არის შეფერებული მაესტრო. ეს რეალურად ესეა სამართლებრივ დამტკიცება ცოტა რთულია. პირიქით რომ მოხდეს, იმ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს კომისიამ, აი კონტრკითხოს, რომ მაგალითად ვიღაცამ გაიგოს პარამეტრები თურქსაძე, მაგალითად იმედის სიგნალის, დაადოს იმედის ლოგო და გაუშვას სიგნალი თურქსაძე. როგორ მოიქცევა თურქსაძე, რომელ სიგნალს მიანიჭებს უპირატესობას? ამიტომ თავი არის თურქსაძეში. კიდევ ერთხელ უნდა დაარწმუნოს მესაკუთრეულმა სამართლებრივად დოკუმენტარულად დადასტურებული ფაქტი, რომ შეპეს სტუდია მაესტროს აქვს ლიცენზია და არა რუსთავის მართვის მედიის კომპანიას, რომ ილია კიკაბიძე არის უფლებამოსილი პირი, არ ვიცი ეს ნოტარიალურად დამოწმებული ინგლისურად ნათარგმნი თუ თურქულად ნათარგმნი დოკუმენტები იქნება და ეს არ ვიცი, უნდა გაიყვეს უშუალოდ თურქსაძეს. გასაგებია, ანუ ამ შემთხვევაში მარეგულირებულ კომისიას გაუჭირდება გარკვეული სახის გამოკვლევები. კი ბატონო, კარგი, და ჩვენ საუბრის დასასრულს კიდევ ერთხელ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. ეს არის კითხვა, რომელიც მიუხედავად იმისა, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, მაინც აწუხებს. თითოეულს აკყოფ თანამშრომელს, აწუხებს იმ მაყურებელს, რომელიც უყურებს და ელის მაესტროს ინფორმაციას. შეიძლება თუ არა რაიმე სახის პრობლემა შეექმნას მაესტროს მაუწყებლობას და მის ლიცენზიას? მარეგულირებლის უწყების გადასახედია. მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა წარმოადგენ კომისიას, მე გეტყვით პირადად ჩემ დამოკიდებულებას, კომისიის ზოგადი დამოკიდებულებაც ვიცი ამ მომენტისთვის, დღევანდელი მომენტისთვის, ხვალ არ ვიცი რა იქნება, დღევანდელი მომენტისთვის შეპეს სტუდია მაესტროს, რომელსაც აქვს ლიცენზია, არანაირი კანონი არ დაურღვევია და მაუწყებლობს ის სრული ლეგალური პირობებით, რაც არის კანონით დაწერილი და რა ლიცენზიის ფარგლებშიც მაუწყებლობს. სადაც არ უნდა იყოს ტერიტორიულად. კიდევ ერთი მომენტი, თავიდან დაიწყო ბატონ ეროსიმ აპელირება იმით, რომ მაესტროს სიგნალი აუცილებლად უნდა გასულიყო ნუცუბიძის 93 ნომრიდან. არც ერთ ხელშეკრულებაში, რომელიც კომისიაში არის, არც ერთ ის სარელო სიხშირული სპექტრი, რასაც იყენებს მაესტრო, თქვათ, ანძალ სიგნალის მისაწოდებლად და ანძიდან მერე, თქვათ, სხვადასხვა საკაბელო ოპერატორმა რო აიღოს, არ არის მითითებული ნუცუბიძის ქუჩა. იყო თავიდან მითითებული ფოთის ქუჩა, საიდანაც თავიდან მაუწყებლობდა. გარდა ამისა, აქვს სხვა სიხშირული სპექტრი აღებული შეპეს სტუდია მაესტროს სარელეო ჩართვებისთვის და თუ იმითი აწვდის ის სიგნალს ანძას, ეს არანაირ კანონდარღვევას არ წარმოადგენს. მე ასე ვფიქრობ, რომ არ არსებობს არანაირი სამართლებრივი საფუძველი მაესტროს ლიცენზიას შეექმნას რაიმე საფრთხე. ან ჩამოერთვას, ან წაერთვას, ან მსგავსია. არ ვიცი. ცხოვრება ძალიან რთულია და ესე წინათ არ არსებობს საფუძველი. მე ვამბობ, არ არსებობს საფუძველი და არ ვიცი. თუ მოხდება, ეს უკვე სხვა თემა და სხვა განსხვავებაა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი მოსაშველი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, მადლობთ ირაკლი იმისთვის, რომ მომწერდით მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. იმედი მაქვს და იმით ვიტყოდეთ, რომ მაესტროს მაინც არ შეექმნება პრობლემებს. იმედი გვაქვს, რომ უფრო უკეთეს პირობებში, ჟურნალისტებისთვის უფრო უკეთეს პირობებში ვიდრე დღეს ვართ, მაგრამ მაინც გარკვეულწილად ვახერხებთ ეთერში გასვლას. ძალიან დიდი მადლობა ირაკლის მომწერდებისთვის. რეკლამა და